არიან და ქეცბა სტამბოლში. შუაღამისას, როცა ქალაქში თოლიები იწყებენ ყეფას და ბოსფორიდან ღამის ციუ ტალღებს გამორიდებულები ჩვენი სახლების სახურავებზე დააბიჯებენ, მე შენ მახსენდები. შენ მახსენდები სიბნელისგან ამოქოლილი ფანჯრებიდან შემოპარულ მთვარის ნათელზეც, რომელიც მთლემარე ქალაქის თავზე სიფრიფანა უნაზე ზღრუბლებს ისევე ეფინება როგორც ჩემს სახეს, ზღვის სუსიერი ტყის საცქერლად სარკმელთან მივარდმელს. მე ხომ ყოველთვის ბოლომდე მივყვები მთვარის სხივებს, ხეთა კენწეროებამდე, ჯორებად აღმართულ ელექტრობოძებამდე, ჩამქრალ ლამპიონებამდე, კოკრებივით გაუშლილ მინარეთებამდე, სრუტეში მდგარ გემის ანძებამდე, ზღვამდე, რომელზეც ნათელი მკვდარი ნაკადულებივით ტივტივებს. ნაკადულებს ზღვა არ იმარხავს, მიწასავით გულში არ იკრავს, რიყას თავისგან, ხმელეთისკენ, ცისკენ, თოლიების ნისკარტებისკენ. თითქოს ვინმეს როდესმე ჩვენი ხორცი გულზე დაადგა, ჩვენი ძვლები ყელში გაეჩხირა, ან და როდესმე ჩვენ სისხს ვინმე მოეწამლოს, განაგუამების ჭამით არიხან გძლივებენ საკუთარ სიცოცხლეს. შუაღამისას, 20 წლის შემდეგ, შენთვის შორეულ უცხო მხარეში, სადაც ასია დადუმებული და ჩაძირული სიდინჯეში ზღვა და ქალაქი თოლიები გვიფრთხობენ სიზმრებს და მოცახცახე ზღვისკენ და თეთრი ფრთებისკენ დახრილ მთვარის ნათელზე ცხადად ხედავ ნისკარტებით როგორ მოაქვთ ჩემი ფანჯრისკენ ჩემი ბავშვობის ნაკადული ზღვის ტალღებს შემოვლებული შენი სხეულის ნაფლეთები სველი თვალები სველი ხელები გული და კერდი.